მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე: ენდო თუ არ ენდო კონკრეტულ პიროვნებას. Vnachot, aba vnachot, ra informația, ikneba tkventvis, sajaro gashla mimdinareobs, dat aro gaishleba skemis mihevit, otkh pozitsiat. Darchit videos bolomde, visats aintereseps es tema, konkretul pirovnebas, vis mimartat, nu ragata grznoba, interesi gavt, ase shemdeg, da endot tu ara bolos da bolos, ramdenat sandua es adamiani, da daushat ra gzas. Ra gzaze, ra palasaze aghmoçtebit, tkven tu am adamianis gverdit dadgebit, tkven tu am adamians tsaqvebit, tkven tu am adamians daujerebt da ase shemdeg. Vnachot. Taro gaishleba skemis mikhedvit, rogorc gitkharit. Mimdinareobs taro sajaro gashla da minda gitkharot rom es aris akhali video, vinaidan rogorc vaqop ძველი რეიტინგული ვიდეოების ატვირთ ადამიანებს მობეზრდათ, ჩემი არქის გამომწერებს მობეზრდათ. Თუმცა ვისაც არ უნახავს, მათვის ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ ჩემი ადრინდელი ჩაწერილი რეიტინგული ვიდეოები. Რას ნიშნავს რეიტინგული? Რომელსაც უფრო ძალიან ბევრი კომენტარები აქვს, და ლაიქებები აქვს, ბევრი ნახვები აქვს, ასე შემდეგ. Მოკლედ, იშლება ტარო საჯაროდ, სახელწოდებით ენდო თუ არ ენდო. Პირველი. Როგორც გითხარით, სქემის მიხედვით გაიშლება. Პირველი, ეს არის ჩაფიქრებული ადამიანის მიზანი, ჩანაფიქრი. Ანუ იმ პიროვნებაზე ვსაუბრობ, ვიზედაც ვშლით ტაროს, ენდოთ თუ არ ენდოთ მას. ჩაფიქრებული ადამიანის მიზანი და ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში. Მეორე. Შეიძლება თუ არა მისი ნდობა. Მესამე, რა სიკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა. Მეოთხე, რას არ უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობიდან. Აი ესე გამოიყურება ჩვენი, ესე იგი ძალიან ისეთი მინი სქემა. Otk poziția, პირველი შეკითხვა, ჩაფიქრებული ადამიანის მიზანი, ჩანაფიქრი, მეორე შეიძლება თუ არა მისი ნდობა, მესამე, რა სიკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა და მეოთხე, რას არ უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობიდან. Საინტერესო კითხვარია. დავიწყოთ პირველი, ჩაფიქრებული ადამიანის მიზანი და ჩანაფიქრი. ჩაფიქრებული ადამიანის მიზანი და ჩანაფიქრი. ეს ადამიანი ცდილობს თქვენ ჯგუფზე გადაგიყვანოთ. Ის თავისას ამბობს, თქვენ თქვენსაც ამბობთ და მოკლედ ცდილობს, რომ თავის აზრზე გაგატაროთ, თავის გზაზე გაგიყოლოთ. Დამიჯერე მე, დამიჯერე, რაღაც დაჟინებით გთხოვთ, დამიჯერე, მომყევი მე, მომყევი. Აბა ვნახოთ ერთი, ეს რა აქ ჩავეკითხოთ ახლა, რა კურს გთავაზობთ, რა გზას გთავაზობთ თქვენ? რა გზას გთავაზობთ? Dar am dinat misahebia esksat kventis, ragzas ktavazot. Minda githratrom ai asats on dasats onia esksada espironebat kvens mier. Ho, akchan khart kvent kvenda is. Ragazat stilops otavis gzaze gagiqenot, tavis guaze gagatarot, ase vtkvat, magram shuashi ari mesame pironeba, es gakhsodet. Mesame pironeba, romelits martavs ai am tkvens chapikrebul pironebas. Am pironebas tkven zalyan udikhart, zalyan ainteresebt tkven mas. Nakhet, nakhet rogor chankhart, ai tkven orni. Tkven shoris aris ragaz eseti distantsia. Aris didi barieri tkven shoris. Barieri, რომელიც გადასალახი გაქვთ ორივეს. Წინააღმდეგ შემთხვევაში იქნებით აი ასე. Თუმცა სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა. Სამყარო გიწყობთ ხელს, მაგრამ რა ვუყოთ იმ ბარიერებს, რომელიც არსებობს? Რა ვუყოთ იმ ბარიერებს, რომელიც არსებობს? Ნახოთ ბარიერი, რომელსაც ხედავს ტარო თქვენ შორის. ბარიერი, რომელიც არის თქვენ შორის. Მესამე პიროვნება ჩანს.
მესამე პიროვნება ჩანს ერთის მხრივ კაცს, მამა კაცი, მეორეს მხრივ ქალი, ორივეს მხარეს თითქოს ზურგს უკან დგანან მეწყვილები, არ ვიცი თქვენს გვერდით, თქვენი მეუღლე თუ თქვენი პარტნიორი და მის გვერდითაც ჩანს სხვა პიროვნება. Მოკლედ, თქვენ არც ერთი არ ხართ თავისუფალი, აი მინდა გითხრათ, არც ერთი არ ხართ თავისუფალი, არა და მოგწონთ ერთმანეთი, გიყვართ ერთმანეთი. Modit meore shevekitkhot, aba sheileba tu ara misindoba. Sheileba tu ara misindoba. Nu es adamiani ekhla tken zalyan kargat gesakhebat. Zalyan sandua, zalyan misakhebi tkentvis da qualaferi. Tan finansurat zlieri. Nakhot aba misi ertguleba da misi chanapikri tkens mimart. Am adamias tken zalyan undi khart, zalyan tsquri khart. Ძალიან უნდა თქვენთან ურთიერთობა, თქვენთან ბედნიერება. აი. თქვენთან საუბარ ძალიან ამშვიდებთ თქვენ. როეთქვენ აი სულის მეგობარი ხართ ამ ეტაპზე. Სულის მეგობარი, მაგრამ ღოიცით რომ მამაკაცი არ მოყოფილდება სულის მეგობრობას. მამაკაც კიდევ სხვა რამეც მოუნდება ხოლმე. Მერე და მერე ურთიერთობაში. Ასე არ არის გამორიცხული რომ სხვა რამეც იყოს თქვენ შორის. Მესამე, რა სიკეთეს მოგიტანთ მასთან ურთიერთობა? Რა სიკეთეს მოგიტანთ? Ჩემო კარგო, ნახეთ, რაღაცას ელოდებით თქვენ. Თითქოს ელოდებით მისგან დახმარებას, თითქოს ელოდებით მისგან მხარდაჭერას. Ну, ეს არის მოლოდინის რეჟიმი, მაგრამ არ ჩანს მისგან არ დახმარება, არ მხარდაჭერა. Am თქვენს პარტნიორს აინტერესებს ის რაც აინტერესებს. Უფრო მინდა გითხრათ რომ ეგოიზმი ჩანს ამ პიროვნებისგან, ჩაფიქრებულ პიროვნებისგან ჩანს მარტო ეგოიზმი. Რომ ის კარგად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში, თქვენთან ურთიერთობაში და всё მორჩა. Რაც შეეხება თქვენ რომ რაღაცას ელოდებით მისგან ხეირს, აბა მოდით შევეკითხოთ აქ ცოტა მეეჭება ხეირი მისგან. Მისგან ხეირი. Მისგან დიდი ხეირი არაფერი არ იქნება. Არა. Მოდით კარგი, მეოთხე შეკითხვა, რას არ უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობიდან? Რისი იმედი გაქვთ და რას არ უნდა ელოდოთ? Ალბათ ერთგულებას. ერთგულებას არ უნდა ელოდოთ მისგან. Აი ნახეთ. ერთგულებას არ უნდა ელოდოთ მისგან, იმიტომ რომ ჩანს ორგულობა. Ai ესეთი სიტუაცია ჩანს თქვენკენ. Ესე იგი, ენდოთ თუ არა. Ხო გესმით? Აი ამაზე გაიშალა ეხლა ტარო. Ასეთი პასუხი ამოვიდა. Ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ორივეს მოგწონთ ერთმანეთი. Ორივე იზიდავთ ერთმანეთს ძალიან. Არის რაღაცა ისეთი ახლო ურთიერთობა. Არ არის გამორიცხული ინტიმიც, ინტიმური ურთიერთობაც არ არის გამორიცხული. Რა შეეხება აი ეს ფინანსურ დახმარებას და მხარდაჭერას, დიდად თავს არ მოიკლავს ეს პიროვნება. აი ესეც გასათვალისწინებელია და საერთოდ ამ ურთიერთობის პერსპექტივას თქვენ როგორ ხედავთ? Რას არ უნდა ელოდოთ ამ ურთიერთობიდან, რასაც თქვენ ელოდებით? Საუბრობთ ელოდებით მისგან ერთგულებას, ხო? ელოდებით მისგან დიდ სიყვარულს. Ერთგულებას ალბათ იმასაც ელოდებით რომ მიატოვებს თავის მეორე ნახევარს, ეს ყოფილი იქნება ცოლი თუ ყოფილი საყვარელი, მიატოვებს იმ მეორე ნახევარს, იმიტომ რომ ჩანს მის მხარეს. ჩანს მის მხარეს სხვა ადამიანი. არ მიატოვებს შემოკარგო. არ მიატოვებს ამ ადამიანს, არ უყვარს ცვლილებები მაინც ამაით ცხოვრებაში. Მოდით ნახოთ ისე საერთოდ რას გასწავლით, აი რას გაჩვენებთ ეს ურთიერთობა? საინტერესოა, ხო? რისთვის შემოვიდა ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? რისი ჩვენება უნდა ამ ურთიერთობას თქვენთვის? რისი ჩვენება უნდა ნახოთ აბა? რისი ჩვენება უნდა ამ ურთიერთობას თქვენთვის? რას გაჩვენებთ? ამ ადამიანს კი არა და ამ ურთიერთობას უნდა, იცით რისი თქმა, რომ თქვენ ნუ ხართ ზურგით შექცეული სამყაროს მიმართ და რომ უნდა იწამოთ სამყაროსი.
Madloba unda utkhrat qoveldilit samqaros qvelaprisvis, tundats ai amurtiertobistvis. Tundats amurtiertobistvis, imitoro es urtiertoba droshi dro ragatsa tkveni tskhovis periodi kho ujiravs amurtiertobas. Ai tkveni uradgeba mtlianat gadartulia ampironebaze. Ampironebaze rom ar gadartuliqo tkveni uradgeba sheileba upro uaresi ragatsa momxtariqo. Sva mimartulebit, tkven tskhovebashi. Ase ro samqaro gitsavt, chemo megobrebo. Gitsavt, gvitsav samqaro, ai asetnairat. Moklet, aba risgan agatsdinat tkven samqaro, ran gansatsdelisgan agatsdinat. Vomnakhot sheve gitkhot eti, ra gansatsdelisgan agatsdinat tkven amurtiertoba. Gzaze tsasvlas khom arapirebdit. Gzaze tsasvla tken tsarmoidginet, gzaze tsasvlas apirebdit ragatsa zalen isedi momavlis gegmebit da gadastet ai es tkeni gegmebi samomavlot. Ris gamo amurtiertobis gamo. Imis gamo ro tken gainteresebdat ai es urtiertoba rogor ganvitardeboda. Sheileba ampironobasan ertatat gindodat tsasvlas sazvargaret, kho? Kho asia. Ampironobasan ertat khonda tken gadaqvetili sazvargaret tsasvla. Magram ar gamodis am pironebasan etat sazvargaret tsasvla, imito ro es ar aris is pironeba. Es pironeba tken gagamtsarebdat sazvargaret emigratsiashi. Problemebs shegikmnidat, ai kho khedavt. Kho khedavt ai turme risvis iqo es qvelaperi. Es gansatsdeli. Tken unda miuxtariqavit da miuxtebit kidevats amas rom am adamians rasurs tkengan es arari mqari pironeba es arari ertguli pironeba da jobs rom akve gairkves tkenvis akve gaxtes nateli rom vra aris es pironeba vidre tens tken sazvargaret dadget ragatsa zalen tsudi faktis tsinashe ai tkveni svlachans tkveni gza tkveni gza rasats apirebdit sazvargaret didi gza khangzlivi gza magram ver midixart am gzaze amastan ertat ver midixart taba vnakhot ise tu midixart vnakhot aba ise tu midixart ki tkveni mtsdeloba aris da me vpikrop rom tkven tsakhvalt mains gzels gzaze რამდენად წარმატებული იქნებით? რამდენად წარმატებული იქნებით თქვენ? ძალიან ბევრ რაღაცას გააცნობიერებთ, ბევრი რამის გადაფასებას მოახდენთ, მინდა გითხრათ. საზღვარგარეთაც და აქაც. თქვენი წარმატება, თქვენი დასახული მიზნების ასრულება, აი ნახეთ, თქვენთვის პრიორიტეტი იქნება მატერიალური კეთილდღეობა და მიაღწევთ კიდევაც ამას. Tkven ikidan chamokhvalt ai zalyan kargat kmaqopili. Kmaqopili, magram piradi urtiertobit kmaqopilo. Es zalyan khshiri aseti shemtkhova, rots adamiani kmaqopilia erti da ukmaqopiloa meoreti. An pirikit kmaqopilia meoreti, ukmaqopiloa pirvelit. Imitor es orive materialuri da piradi sakitkhebi aris svadasva energetikuli arkhebi. სხვადასხვა ენერგეტიკული არხი არის პასუხისგებელი აი ამ თემებზე, ამ სფეროებზე. სექსი, პირადი საკითხები, ინტიმი, ეს არის პირველი ენერგეტიკული არხი, პირველი და მეორე, ხოლო მესამე ეს არის ფინანსები. ხო გესმით? აი ასე, როცა ფინანსები ვითარდება, ზარალდება პირველი და მეორე არხი, განსაკუთრებით მეორე, ხოლო როცა მეორე ვითარდება და ძალიან დიდი ყურადღება გაქვთ გადატანილი მეორე ენერგეტიკულ არხზე, ანუ სექსზე, პირადზე, ინტიმზე, მაშინ ზარალდება მატერიალური ფინანსები. თქვენ, რომელიც აი ასეთ თავგადასავალს გადაივლით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, გიწევთ აი ესეთი, რომ ვიტყვე, პრიორიტეტი თქვენთვის ხდება სიყვარული გადადის სხვა პლანზე, უკანა პლანზე. Da, prioritate tkvendis khdeba upro finansebi, materialuri ketiltqeoba. Da tkven kmaqopili rchebit ai am materialur ketiltqeobashi, materialur sagitkhebshi. Ai ese. Ai ese tipasuqi amovida tkventvis.
ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ენდო თუ არა მას. Პასუხი არის ცალსახად არა. Არ ენდოთ. Მაგრამ სამაგიეროდ თქვენ გაგიმართებთ პირად კი არა და მატერიალურ საკითხებში. Აი ესე. Დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე ენდო თუ არა. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტარო სარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-9-9-3-7-3. Vimeore 5-9-9-5-7-3. Დამირეკეთ ამ მესიჯით და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.